სადღაც -3 გრადუსი არის ლოფოტაზე. აი ამ ავტობუსით ჩამოვედი თბილისიდან. ვასილას ახალი ნიკნეიმი. ვახტანგ გორგასალი მოვიდა ერენგელში. კარგად ვაფრენ მთელი ჩემი ცხოვრება. თელავი არის რომანტიკა რა. წავს გადაწყდა ვლოგის გადაღება. მართლა? ჩვენ ეხლა ვიმყოფებით კახეთში და მივდივართ ივენთოლოში. და ცივა. და ძალიან ცივა, მაგრამ მაგარი ვიზუალებია გარშემო, ნაკრად გაყინული No camera, no camera, deportation, deportation. აჩა, აი ნახე, ნახე, ირმები გაიჩნდა. მაო, მაგარი ირმები. აი აქ ეხლა ჩავრთავ, ჩავსვავ კადრს ტახების. გზაში რო შევხვდავ. სადა მეორე? მეორეც მანდაა. ჩემი ტახია. იმინა ტახია, ღორი არა, ტახებია. შეხედე იქა, ჩემი იქა. ძმებო, სხვა სად მოხვდით? ჩემი კაი ხადა. კაროჩე გადაღებაზე ვართ კახეთში, ლოპოტაზე და გადაღებაზე ვართ, სადაც ჩვენ არ გვიწევს გადაღება. აი ამ ავტობუსით ჩამოვედი თბილისიდან. სადღაც -3 გრადუსი არის ლოპოტაზე. და ეგ იმას ნიშნავს, რომ ძალიან ცივა, ჩვენ ძალიან გვცივა და ძალიან თხლად გვაცვია თან. თვალი მომეჭუტა ძმა, ნახე აქ ხო, ვეძებთ event halls. სიცივე არის სიბოროტე, ძალიან მშენებლობაზე ბიძა ჩემმა მაყუთე ხელი. ვით დავალებას. გვაქვს 7 კამერა, აუ, 7 კამერა თავის ყველაფრით, მიკროფონებიან, ყველაფერი უნდა ავაწყოთ, ვამზადოთ, რომ გამოუცდელმა ხალხმა გადაიღონ რაღაცა ქვესტი. აი ვემზადებით უკვე. ეგ აგერ ვემზადეთ. რა არის? 1 2 3 1 2 3 3 4. ო. აი ამდენი რაღაცა. აქ იქნება ახლა სავსე ხალხით დარბაზი. ინსტრუქტაჟს ჩაუტარებ და დავიწყებთ მერე თელავში ბოდიალს რა. მოვრჩით, დაურიგეთ ხალხს კამერები, ინსტრუქტაჟი ჩაუტარე და ეხლა აქედან წავალთ თელავში რა. რაღაცა ნარევი ჯგუფია, 25 წლიანი არის და თელავში ვექნებათ ქვესტი, ჩვენ გავყვებით რაღაცას გადავიღებთ, ჩვენ დავეხმარებით რა. აი ესეთია გაყინული ლოპოტა. ესეთი არის გაყინული ვასილა და მე. იქ იაკობა აბავში, ეს კიდე ირემი. ესეც გაყინულია. ირემი. გაყინულია ბიჭო, გაყინულია რა, ბზინავს. ბიჭო, აქ რო ხარ, გონია რომ ისა ქვეყანაში არაფერი არ ხდება, ხო? მშვიდობაა და კარგად ყველაფერი. ეფების სამყაროში ვართ. აა და ყავაზე გადაგვაგდეს. აუ, თან მე არ დამილევია. ეხლა ამ წამს გავიგეთ ვასილას ახალი ნიკნეიმი. კაროჩე ყავა დავიციეთ. ჩვენი ის კამანდა რომელმაც აგვახია კამერები დავიკიდეთ. და მივდივართ. გამომწერებში ვიმე თუ ხართ? ბოზი? <laughs> არა, ყავის კომპანიის წარმომადგენელი, აგი იაკობა უკან და დაასპონსორეთ იაკობა. ვასილა კიდე არა, მე ჩემი ყავა უნდა მოვიყვანო. ბევრ რამეთი დაასპონსორეთ. მეც დამასპონსორე. ჩემი სპონსორი გაქრა რა წარმოთქმული. მე კიდე ოფროუდის ნაწილები თუ ვაფშე მანქანა ოფროუდ მანქანების ნაწილები მე თუ ჩამოგავ და ლიფტავ და ვაკეთებთ, ეგენი შემახვიან თავს. აგე ბატონ ერეკლისთანაც მოვედით. ვახტანგ გორგასალი მოვიდა ერეკლისთან. ჩემი ანუ 6 საათზე ავდექი მე, ვასილაც ეგრე ალბათ. ჯაკობსას ჩაეძინა. ყავა იმედია გაგვიხსნა, უნდა დავბიჟავდეს. აი ეს არის ხედი. ეს არის ერეკლე, ეს ვახტანგი. თელავი რა. არა მე მაინც უფრო იქ მინდა. აი იქ. ჩემი სტიქია ამ წიკრანი. ჩვენიანებიც ვიპოვეთ. 60-ზე არ გაქვს. 60-ზე არა გაქვს ხო, მაგრამ ფოტოსთვის ძალიან კაი არის. ნუ ხო, კი, ფოტოზეც კაი. ვისი კამერაა ამათან ამ ჯგუფში? ჩვენი ძმა და მეგობარი აფრენს. ხანდისხან. საცოლებს მოიკეთებს ვაფშე აფრენ. ეს power bank-ზე გაქვს? შენც გინდა ფრენა? მე ზოგადად ვაფრენ, ძმა აღარ მინდა არაფრიც გაფრენა, ისედაც კარგად ვაფრენ მთელი ჩემი ცხოვრება. დიახ. ტელევიზორი გააჭრე და ჩართო და რაღაცებს უყურებ. იმედი არ ჩართო ჩემი კაი. მზად ვართ? ჩვენ ვარ ახლა? აბა დაიქო გეღმერთო? ავა, იცა. აჰა, აი ეგ არის ძმაო, ნახეთ, გარეთ გამოვიდე და აქაც თამაშობ, შეხედე რა. როგორ შეიძლება? წევდა. ნლო ნლო UFO. ერეკლე დაკრიბეს. თელავი არის რომანტიკა რა. აი ესეთ ლამაზ ხედზე, პერფერატორის ყმაზე. ცხოვრებაში პირველად ვარ თელავში და ეს. გავიდა 4 საათი და ჯერ კიდე ვისვენებთ გალფის ჰოთ-დოგები, ბავარიული ჰოთ-დოგები დავთრობით და საჩუქარი მაქვს ჩემთვის კისრის ბალიში. მალადეც. ესენი დაიწყებენ მუშაობას, მე დავისვენებ, მე მძღოლი ვარ. აუ, მაგრამ ამის დადება მეზარება. კაბელები. ეს კი იმან და ყველაფერი რა. შენ ხა წავალ სამონტაჟად რა. ორ წუთში მივალთ რა. არა, არა. ორ წუთში მივალ ძმობო ამის ძველი ინდური ფილმები ხო გაქვს ნანახი რა და იქედან ვასილა იყო, კი არა ვახტანგი. ხო იყო მთავარ როლებში. ესეთი რამე არ მინდა მთელ ცხოვრებაში. ლეპტოპი რო ის დრო ვისია, ვისია. წავედით იქეთ ბოლოში. აქ დავგავ სტენკას. აქ დავგავ სტენკას, ხო? აქ დავდგი სტენკა. ავეწყეთ. ჩემ ჯადოსნურ ბალიშს გავხსნი. მე დროებით ვისვენებ, ვასილა მუშაობს. მაგრამ იგინება. მაგრამ მერე მე დავჯდები ამის ადგილას და მერე მე შევიგინები. იაკობსა რანაირად გამოვიყავი სამი წუთი. მუშაობს. ნერვები, ნერვები ბიჭებო, ნერვები. გაუფრთხილდით ნერვებს. აი აქ ხო ვამონტაჟებთ. აი აქ PC ვასილ! აი კაი ბილდი გაქვს რა, მეტყობა. ანათებს. მოკლედ, მონტაჟს ვაკეთებთ. იქეთ იაკობას უზის ერთი ჯიგარი ტვინსული ყავს. აქეთ ვასილა. ვასილა კარგად არის. ყველაფერი კარგად არის, ვასილა კარგად არის. მეც სახე ახრეული, დაღლილი. ო, იმიტომ რომ უბრალოდ არ მძინებია. და შორი გზა გამოვიადეთ ჯიმიდან, დაგძინებია. და ქვია კიდე ჰოთ-დოგმა ვერ გვიშველა. ეს ბოლო, კი, მიდი. ბოლო დარჩა და აი ეგ ის ტიპი გვტანჯავს ჩვენ. ეგ ადევს ძმა. აი ეს ტიპი. და ოვერთაიმი გვაქვს. რამდენი ხანი? 25 წუთი ოვერთაიმი გვაქვს, გვშია, გვწყურია, ვიბრიდებით. ალო. მორჩა. მასალა გადაგვაქვს. პარკუ! ხო, ისა წერო მეგონი. ხო და ეხლა წავალთ სახე ახეულები. პარკუ! ჯერ თელავში, ჯერ სხვაგან ვართ ვაფშე. თელავში წავალთ. აუ, ჩემი აწისით რა მონიანა, მე უნდა ვიყიდო. კაროჩე, დღეს გვქონდა 7 კამერა, 7 პეტლიჩკა, და 64. მაკის ლეპტოპი, ჩემი PC და ნერვების გარეშე ხალხი, სამი კაცი. აუ, ეხლა ეს როდის გადა?